განვიხილავთ თუ როგორ მუშაობს GoForIt web აპლიკაცია დისპეჩერებისთვის. Რაც უფრო ბევრი მძღოლი ყავს დისპეჩერს, უფრო აქტუალური ხდება ესეთი პროგრამების არსებობა, რადგან ამ შემთხვევაში სწორედ დროის ფაქტორია ყველაზე მთავარი, ანუ მოკლე დროში ტვირთების და მძღოლების სწრაფად დანაწილება არის ის, რაც დისპეჩერის წარმატებას განაპირობებს. Am aplicație თქვენ შეგიძლიათ ტვირთები მიანიჭოთ თქვენ მძღოლებს და ასევე აკონტროლოთ თუ კონკრეტულ მომენტში სად იმყოფება ესა თუ ის მძღოლი. Აი მაგალითად პროფილის სურათზე ხედავთ, რომ ეს მძღოლი იმყოფება ვთქვათ აი ამ ტერიტორიაზე, ტეხასში, ლაბბოქში კონკრეტულად და მეაქვს აი ეს ტვირთი, რომელიც უნდა ჩაიტანოს კოლორადოს შესაბამისად და მე შემიძლია მარტივად დავგეგმო, ანუ ზუსტად რუკაზე ვიცი უკვე სად უნდა უნახო ტვირთი. Ai უკვე მოუძებნე კიდევაც ტვირთი, აი ეს წითელი ფერი ნიშნავს, რომ ჯერ მძღოლს ეს მიღებული არ აქვს. დადასტურებული არ აქვს, გაგზავნილი არის, მაგრამ ჯერჯერობით არ არის დადასტურებული. ვიცი, რომ აი მას შემდეგ რაც ის ამ ტვირთს, რომელიც მოაქ ტეხასიდან ჩამოაგდებს კოლორადო სპრინგსთან, დენვერთან უნდა აიყვანოს მეორე და წამოიყვანოს აიოვას შტატში 870 მაილზე, იხდის $880. აი ესეთი ასე ვთქვათ, ოპერაციები შეგიძლიათ განახორციელოთ. ასევე კიდევ ერთი სასარგებლო მომენტი ის არის, რომ მაგალითად მძღოლს აქვს ერთი ადგილი ტრაილერზე და თქვენ ოკლაჰომა სიტისთან სიტყვაზე ვამბობ, იპოვეთ ტვირთი, სადაც უნდა გადაიანგარიშოთ, გიღირთ თუ არა, მძღოლი გაატაროთ ოკლაჰომა სიტის გავლით. უცებ გადმოწევთ მარშრუტს და დაგითვლით, აი რამდენით გაიზრდება მაილაჟი, ანუ ამ შემთხვევაში 150 მაილით გაიზარდა დაახლოებით. Და სწრაფად გადაითვლით, გაწყობთ თუ არა ამ ოკლაჰომა სიტისთან არსებული ტვირთის აღება. Ან იგივე მაგალითად ოკლაჰომა სიტის შემდგომ ისევ ასაღებია ტვირთი, მაგალითად ვიჩიტა, რომელიც ძალიან ლამაზი ქალაქია სხვათაშორის კანზას სიტიში. აქაც მესამე ან მეოთხე მანქანა თუ არის ასაღები, კიდევ გადაიანგარიშებთ, რომ რამდენით გაიზრდება მაილაჟი. აი ესეთი მოქნილობით გეხმარება სწორედ ამ ყველაფრის, ამ გადაწყვეტილების სწრაფად მიღებაში. ასევე არის სხვადასხვა მძღოლებს, თუ პროფილის სურათი არ აქვთ ატვირთული, ხედავთ მათი პირველი სახელის მიხედვით თუ სად არიან ამჟამად, რა ტვირთები აქვთ მისატანი და ჩასაბარებელი. ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ამ აპლიკაციის მეშვეობით თქვენ შეგიძლიათ ამოწმოთ თქვენი მძღოლების შედეგები, როდესაც ბევრი მძღოლი ყავთ, უკვე ესეთი ფუნქციები ძალიან მნიშვნელოვანი ხდება, მაგალითად რამდენი პროცენტია თქვენი გადაზიდული ტვირთებისგან დაგვიანება, რამდენი პროცენტი მიდის თავის დროზე, აქ ფილტრს თუ ჩამოშლით, ნახავთ, რომ მძღოლების საშუალებით შეგიძლიათ ეს თანხა, უბრალოდ ეს მაჩვენებელი გაფილტროთ, თუ რომელი მძღოლი ყველაზე მეტად ნაკლებად აგვიანებს, რომელი უფრო მეტად აგვიანებს. აქ ხედავთ გამომუშავებელ გროსებს კვირეების მიხედვით, აი თუ მიიტანთ მაუსის კურსორს ამ ასე ვთქვათ სტოლბებზე, ხედავთ სვეტებზე, ასე ვთქვათ, ხედავთ გამომუშავებელ გროსებს კვირეების მიხედვით, მერე თვეების მიხედვით შეგიძლიათ გადაიყვანოთ და წინა პერიოდთან შეადაროთ. ასევე ხედავთ ვინ არის თქვენი ტოპ 10 კლიენტი, მაგალითად ამ სადილეროში ყველაზე მეტი ტვირთები არის მიტანილი ერთდროულად, ან 24 ტვირთი. შეგიძლიათ უცებ ატვირთოთ ტვირთი, ისე რომ ხელით არ წეროთ და მძღოლს სკრინშოტები არ უგზავნოთ სათითაოდ აღებულ ტვირთებზე სხვადასხვა სისტემიდან, ანუ ამ აპლიკაციას აქვს ერთი ფანჯრის პრინციპი, რომ ყველაფერი შეგიძლიათ გაატაროთ ერთ აპლიკაციაში და თქვენთვისაც უფრო მოსახერხებელია შემდგომ ბუღალტერიის აწარმოებლად. მაგალითად, თქვენ შეგიძლიათ აქ ატვირთოთ ACV აუქციონის ტვირთი, აი პირდაპირ ხელით შევსების გარეშე, PDF-ის ფორმა, უბრალოდ აი ეს მარტივად შეგიძლიათ ატვირთოთ, სადაც ეს ყველა ინფორმაცია შემოდის ავტომატურად და უბრალოდ აქ მძღოლის მითითებით აირჩევთ, თუ რომელ მძღოლს აძლევთ ტვირთს, ყველა სხვა ინფორმაცია არის ავტომატურად შემოსული. თქვენ შეგიძლიათ ატვირთოთ ფორმა OneDispatch-დან, ანუ ჩამოტვირთოთ ტრანსპორტის ფორმა, რომელიც მოყვება ამ OneDispatch-ის ფორმას. ბუნებრივია, OneDispatch-საც აქვს თავის აპლიკაცია, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ სხვადასხვა აპლიკაციებს გამოიყენებთ, შესაბამისად მძღოლს მოუწევს რამოდენიმე, თუ 5, 7, 6, 12 სხვადასხვა აპლიკაციის გამოყენება. Da, ეს თვითონ მძღოლისთვისაც დამსტრესავი არის და თქვენთვის როგორც დისპეჩერისთვის მერე თვის ბოლოს და კვირის ბოლოს რთული იქნება ამ სხვადასხვა აპლიკაციებში შესვლა, აქედან მერე ყველანაირი ინფორმაციის გამოთხოვა.
და ერთი Excel-ის ფაილში ან ერთი ბუღალტრული პროგრამაში გადატანა. Am ყველაფრის გაკეთება შეგიძლიათ, შეგიძლიათ ასევე Karzarive-ის load-ებიც ატვირთოთ. Karzarive-ით და OneDispatch-ით Go for it აპლიკაციიდან წარმოშობილ ტვირთებზე bill of lading-ებს იღებენ უპრობლემოდ და იხდიან თანხებს, ანუ არანაირი დაგვიანება და ეს არ ხდება. Tu ერთი ანუ ამ აპლიკაციიდან გაგზავნილ ტვირთებს გაუგზავნით. Ასევე, რა თქმა უნდა, Central Dispatch-დანაც შეგიძლიათ იგივე აბსოლუტურად გააკეთოთ. Central Dispatch თავისი აპლიკაცია არ აქვს და შესაბამისად აქ აღებული ტვირთებიც უნდა გაატაროთ რაიმე აპლიკაციაში. Ასევე შეგიძლიათ Metro Loads-დან აღებული ტვირთები გაატაროთ და ეს არის პრინციპში დაახლოებით 90% მანქანების გადაზიდვების ბაზრისა. Tu ai scola accounti gaut, შეგიძლიათ automatura ce იყვანოთ ტვირთები. Და რა თქმა უნდა, tu individualuri ტვირთიც gaut, მაგალითად დაგიკავშირდათ dealeri, ხელითაც რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ce იყვანოთ, ან პირდაპირ drivers, მძღოლს ასე ვთქვათ, მიწეროთ დეტალები და მან შეუძლია აპლიკაციაში გააკეთოს და შექმნას loadi, დაასკანეროს VIN კოდი აყვანისას და ასე შემდეგ. Ასევე გეხმარებათ აქ აქვს ისტორიის გვერდი, რონახოთ bill of lading-ები ის bill of lading-ები რაც მწოლებმა შექმნეს, დაამატოთ ტრანსპორტერები, ან ტრანსპორტერების გვერდიდან გაუგზავნოთ invite-ები, ან ასე ვთქვათ მოწვევები, რომ დაადასტურონ თქვენი დისპეჩერობა მწოლებმა და დაგიკავშირდეთ account-ს. Მოკლედ აი ეს არის ამ სიახლეებს და ასე ვთქვათ ამ ფუნქციებს გთავაზობთ Go for it-ის აპლიკაცია, რომელიც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რაც უფრო მეტი მძღოლი ყავთ, უფრო საჭიროა ასეთი აპლიკაციების ქონა. Მადლობა ყურადღებისთვის.